ახალ სამსახურს ვინც ეძებთ, აბა ვნახოთ. მზის დაბნელების პერიოდია ეხა 29 ში, ამიტომ ახალი არაფერი არ გვინდა, რომ მერე არ გახდეს სავალალო ან ისეთი, რომ არ მოგვეწონოს და მოკლედ მთელი ამბები. გაიაროს ამ მზის დაბნელებებმა აპრილის დასაწყისში, აი ესე უკვე 10 აპრილიდან, ვთქვათ, ვადა ხო? 10 აპრილის შემდეგ თუ გამოვა, ვინც ეძებს ახალ სამსახურს, ახალი კარგი ან დამატებითი შემოსავლის წყარო, აბა ვნახოთ. ვინც ეძებთ, რას გვეტყვიან კარტები? ვაუ, კი, აუცილებლად, ანუ შემოდის სტაბილურობა, შემოდის ფული, შემოდის ახალი შანსი სიტუაციის. ეს კარტი ყველანაირად კარგია, მაგრამ მაინც შემდეგ კარტსაც ამოვიღებ. კი ბატონო, და თქვენ იქნებით ემოციონალურად, ანუ გახარებულები. ნახეთ, ცხრიანი თასები არის, რომ აი გაგიხარდებათ. ანუ ისეთი სიტუაცია მოგვარდება თქვენ ფინანსურ საკითხს ეხება, რომ აი აივსებით რა სიხარულით. აბა თქვენ იცით წარმატებები.